დამნაშავე კი ჩადენილ სარწლების შემდეგ აღიარებს, თუმცა ახსოვს ეგრეთ წოდებულს უწოდებს სისხლის სამართლის საქმეებს, რომელთა ნაწილშიც ექს-პრეზიდენტი გამტყუნებულია. უფრო მეტიც ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ პატიმრობა არ აშინებს და აქვს ილუზია, რომ მას ხალხი გაათავისუფლებს. ლევან კვატაშიძემ გადახედა საქმეებს, რომელიც რეალურია და არა ეგრეთ წოდებული და რომელთა საფუძველზეც ქართული მხარე გაქცეული პრეზიდენტის დაკავებას მოითხოვს. Levan Mikhail Saakashvili's extradition is a bolo motkhona, sheizleba itkvas prokuraturidan Italiis Respublika shezustad 2019 tslis 18 februars gaigzavna, tumtsa shesabamisi organoebidan kartul mkhares pasukhi ar miughia. Rodesats dges chven eksprezidentis tsinaagmdeg tsarmovul sakmeebs vetsnobodet, gavarkviet rom prokuraturam Saakashvili's gadmotsemis motkhonit sul 8 qveqanas mimarta, mat choris orjer Ukrainas da Turkets, tumtsa qvela shemtkhovashe pasukhi iqo standartuli rom dakaveba ver ganxortsielda, radgan qopil prezidents konkret ული ქვეყანა უკვე დატოვებული ჰქონდა. რაც შეეხება უშუალოდ საქმეებს, წლების განმავლობაში მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ პროკურატურის მიერ მოპოვებული მტკიცებულებები სულ 4 საქმეს აერთიანებს, აქედან 2-ზე უკვე არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება. დავიწყოთ საუბარი ვალერი გელაშვილის ცემის საქმით. მიხელ სააკაშვილი ამ საქმეზე სამივე ინსტანციის სასამართლოს განაჩენით უკვე ცნობილია დამნაშავედ. კერძოდ, სასამართლომ თქვა, რომ სააკაშვილმა გადაამეტა სამსახურებრივი უფლებამოსილებას, რამაც ფიზიკური პირისუფლების და სახელმწიფოს კანონიერი ინტერესის არსებითი დარღვევა გამოიწვია ჩადენილი ძალადობით. ამ საქმეზე მიხელ სააკაშვილს, როგორც უკვე ცნობილია, 2018 წლის 28 ივნის 6 წლით პატიმრობა აქვს შეფარდებული. ქართულმა მართსაჯულებამ მიხელ სააკაშვილს ასევე განაჩენი გამოუტანა სანდრო გირგვლიანის საქმეზე. გულისხმობ აქაც ამ შემთხვევაში ყველა ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას. საქალაქო სასამართლოს 2018 წლის 5 იანვრის გადაწყვეტილებაში ნათქვამია, რომ სააკაშვილი ცნობილი იქნა დამნაშავედ პოლიტიკური თანამდებობის პირისმიერ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე სანდრო გირგვლიანის მკვლელობაში გასამართლებულ პირთა წინასწარი შეთანხმების შეწყალების ეპიზოდში და საბოლოოდ მას განესაზღვრა 3 წლით თავისუფლების სახვეთა. როგორც უკვე აღნიშნე, ზუსტად ორ საქმეზე სასამართლოს გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. ეს არის პირველი სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის კუთვნილი თანხების გაფლანგვის საქმე. აქ საუბარი არის მაყურებელს ვეტყვი 8 მილიონ ლარზე. ამ ნაწილში მიხელ სააკაშვილს 2014 წლის 13 აგვისტოს ბრალი წარედგინა, სასჯელის სახით გათვალისწინებულია თავისუფლების სახვეთა 7-დან 11 წლამდე, ასევე თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევა 3 წლამდე ვადით. და ბოლოს ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული საქმე, რომელიც ამარხისთვის მუდმივად იქნება სენსიტიური, ეს არის ტელეიმედის 7 ნოემბრის და პატარკაციშვილების ქონების დაუფლება. ექს-პრეზიდენტს ბრალი ედება სამსახურებრივი უფლებამოსილების გადაჭარბებაში, ამ საქმეზე სასამართლოს გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. მიხელ სააკაშვილს შეეფარდა პატიმრობა და გამოცხადებულია ძებნა. და ბოლოს გეტყვით, რომ სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე მიხელ სააკაშვილს ბრალი მას შემდეგ წარედგინა, რაც 2013 წელს მეორე საპრეზიდენტო ვადის ამოწურვის შემდეგ მას საქართველოს ოფიციალურად დატოვა და ქვეყნიდან წავიდა.